გამარჯობათ, მე ვარ ფორფურჯის მომხმარებელი ჯერჯერობით და ამ ვიდეოში გასწავლით როგორ უნდა გავაკეთოთ ძალიან ლამაზი სურათი. შევდივართ ამ საიტზე picnic.com-ზე. ვინც მოიპაროს ხო მიცით რა. და უტირთავთ რაიმე სურათს. ბოდიშით. და დაველოდებით, აი როგორც ხედავთ სურათი აიტვირთა, აქ აი როთათ აქ ეს არის ამოტრიალება. როგორ უნდა სურათის აი ასეთი რაღაცეები, აი. შეგიძლიათ ასე ეფექტები მიცეთ. ეხლა ოკეის რო მიცემ დაყენდება library, გადახვალთ აქ. ერთ წუთით. Edit მიცემთ და აი აქ auto ასეთ რაღაცეებს გააკეთებთ. აქ crop მიცემთ, აი აქ მაგალითად ამით დააპატარავებთ. და აი აქ დანარჩენი ადგილი მუქდება და ამითი მარტო ეს რჩება და ამოიჭრება ეს სურათი. ხა ეს ჩვენ არ გვინდა. Create მივცემთ. და აი აქ რასაც გვინდა ჩვენ ეფექტებს დავაჯენთ. აი მაგალითად ამითი ამ ეფექტს დაველოდებით loading და ამ ეფექტით აი ასე აი ბაყაყი რო ახატია, ასეთ რაღაცეებს შემოახაზავთ. თუ გვინდა მივცემთ და დაყენდება. შემდეგ გადავალთ აი აქეთ ეფექტს. აქ ზოგი რამე ფასიანია და ვერ გააკეთებთ ზოგ რამეს. მოდი აქ არ გვინდა სტიკერში გადავალთ აი აქ. და აი ეს სტიკერია ყველაფერი. აქედან ცოტა მივაახლოვოთ, რომ ბევრი რამე დაგვეტიოს. ეხლა მე ეს ცუდი სურათი მაქვს ძალიან პატარა ზომისაა აღებული. აი აქ არის ბევრი რაღაცეები. თქვენ ნებისმიერი რამ შეგიძლიათ დაუყენოთ. ეხლა უბრალოდ ჩემთან ჭედავს და ინტერნეტია ძალიან ნელი. ეს ვდევ ამით დასვლა, თუ რამე ვერ გაიგეთ, დატოვეთ ამასალის კომენტარებში.